კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რუიას, ჩვენ განვაგრძობთ ისე როგორც მთელი დღის განმავლობაში სტუმრებთან საუბარს მთავარ საკითხებზე, აქტუალურ საკითხებზე. დღეს, როგორც იცით, საკონსტიტუციო სასამართლოში ჩანიშნული არსებითი განხილვის ხდომა, აქ ლაპარაკია უგულავასა და კაბელების საქმის გაერთიანებულ სარჩელზე, გადაიდო საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის შემადგენლობის კვორუმის არარსებობის გამო. საკონსტიტუციო სასამართლო ამბობს, რომ დამატებით ინფორმაციას აღნიშნული სარჩელების განხილვის თაობაზე მხარეებს მოგვიანებით ეცნობებათ. საკონსტიტუციო სასამართლოს გარშემო მიმდინარე საკითხები იქნება ჩვენი დღევანდელი დისკუსიის ერთ-ერთი მთავარი თემა. ჩვენი სტუმრები არიან მამუკა მდინარაძე, ქართული ოცნებიდან და სერგი კაპანაძე, ნაციონალური მოძრაობიდან. საღამოშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობის პირიქით. ბატონ სერგი, ის პროცესი, რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საკონსტიტუციო სასამართლოს გარშემო, ნიშნავს თუ არა იმას, რომ ხელისუფლებამ, რომლის მიმართაც ძირითადად ისმის ეს ბრალდებები, მოახერხა საკონსტიტუციო სასამართლოში ბალანსის შეცვლა თავის სასარგებლოდ. მოგესალმებით. ის რაც ხდება დღეს საკონსტიტუციოს ირგვლივ, ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებამ მოახდინა სამართლებრივი პროცესის სრულიად პოლიტიზირება სასამართლოს ფარგლებში. ეს მოახდინა პირველ რიგში ზეწოლის გზით. ზეწოლაზე საუბრობს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე და სხვა მოსამართლეები. ეს არის პირველი რითაც ეს მოახდინა და მეორე ეს მოახდინა იმით, რომ კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებებით მისცა საშუალება მათ მიერ დანიშნულ ერთ კონკრეტულ წევს, რომ პროცესი, რომელიც თითქმის ბოლომდე იყო დასრულებული, ხა რუსთავი ორზე მაქვს საუბარი, თავიდან რეალურად გაეხსნა და აქამდე, ასე ვთქვათ, მიმდინარე საქმე ხელახლა დაებრუნებია განხილვაზე, სადაც უკვე ამ ახალ საკანონმდებლო ცვლილებებით უფრო მეტი კონტროლის საშუალება ჰქონდათ. ანუ ორი გზით მოახერხა ამ პროცესის ბოლომდე პოლიტიზირება. ერთი ეს არის ზეწოლა, რომელზეც საუბრობენ, და მეორე ეს არის კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც დავამატებ, რომელიც ფორსირებულ რეჟიმში იქნა მიღებული და არა რაღაც გრძელი საკანონმდებლო პროცესში. ფორსირებულ რეჟიმში ყველას გვახსოვს საღამოს საათებში და ასე შემდეგ. კი ბატონო, ეს რაც შეეხება საკანონმდებლო ნაწილს, მე მინდა ზეწოლას დაუბრუნდე ამ წუთას, ხო, საკანონმდებლო ნაწილზეც რა თქმა უნდა გავამახვილებთ ყურადღებას. აი თქვენ თქვით, რომ ზეწოლით მოახერხა ეს ხელისუფლებამ და დაასახელეთ გულისხმობდით პაპუაშვილის განცხადებას და გულისხმობდით მოსამართლე ერემაძის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ მე ვიცი ამ ზეწოლის შესახებ, შევალ პროკურატურაში და ვეტყვი. მაგრამ ჩვენ წავიკითხეთ პროკურატურის განცხადება, სადაც წერია, რომ არც ერთმა მოსამართლემ თავად არ დაადასტურა რომ მასზე იყო ზეწოლა. რატომ უნდა დავუჯეროთ მაშინ რომელიმე კონკრეტულ მოსამართლეს და არ დაუჯეროთ იმას, ვინც ამბობს, რომ ჩემზე აყოფილა ზეწოლა? ხო, ორი მიზეზია აქ, ხო, პირველი არის ის, რომ ჯერჯერობით ზოგადად ზეწოლების ფონი არის შექმნილი ქვეყანაში. პოლიტიკური ზეწოლა, როგორც ნახეთ, მარტო მოსამართლეებზე კი არ არის, არამედ ასევე მაგალითად პრეზიდენტზე და პრეზიდენტმა გააკეთა ეს განცხადება. მანამდე ვნახეთ, რომ ანალოგიური სიტუაცია იყო რუსთავი ორის გენერალურ მენეჯერთან დაკავშირებით. ანუ ზოგადად ეს ფონი არის შექმნილი, როდესაც ეჭვი მე მგონი არავის არ აქვს, რომ ხელისუფლება იყენებს ზეწოლის ბერკეტს თავისი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. რაც შეეხება იმას, ვის უნდა დაუჯეროთ და ვის არა. როდესაც სასამართლოს თავმჯდომარე საუბრობს ამის შესახებ, როდესაც ერთ-ერთი მოსამართლე საუბრობს ამის შესახებ, ჩემთვის ეს არის საკმარისი იმისთვის, რომ ეჭვი მქონდეს ამ ფაქტთან დაკავშირებით. ეხლა ის, რომ პროკურატურამ გააკეთა განცხადება, ჩემთვის ბევრს არაფერს არ ნიშნავს. კიდევ ერთხელ მე ამის როგორც პოლიტიკოსი ვამბობ. არ ნიშნავს, იმიტომ რომ ზეწოლას ახორციელებს ხელისუფლება პოლიტიკური მიზნის მისაღწევად. ეს პროკურატურა არის ამ ხელისუფლების ნაწილი და ძალიან ბევრ პოლიტიკურ საქმეში მათ შორის მიუღია მონაწილეობა და ამიტომ მე არ მაქვს ნდობა ამ წუთში პროკურატურის მიმართ იმის სტატუსს, რომ ვენდო იმ განცხადებას, რომელიც მათ გაავრცელეს. და ის, რომ რომელიღაცა მოსამართლე იქ არ დაადასტურა, ან დაადასტურა მოგეთ ის რომ რომელიღაცა მოსამართლე პროკურატურას ამაზე არ ესაუბრება, ასევე შეიძლება იყოს იმის მაჩვენებელი, რომ ზეწოლა საკმაოდ დიდია, იმდენად დიდი არის, რომ ისიც არ ენდობა პროკურატურას. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ეს ფაქტი, რომ განცხადება პროკურატურის იყო ესეთი ტიპის, როგორც თქვენ თქვით, ბევრს არაფერს არ ნიშნავს. გასაგებია, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი იმისთვის, რომ ჩვენ გავიგოთ რეალურად რა ხდება, უნდა ჩატარდეს გამოძიება, ხო, ბატონ მამუკა, მაგრამ თუ კი გამოძიების მიმართ სულ მცირე თქვენს დღევანდელ ოპონენტს აქვს უნდობლობა, ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა დარწმუნდეს საზოგადოება რეალურად რასთან გვაქვს საქმე საკონსტიტუციო სასამართლოში? ზეწოლა და ფორსირება, ამაზე საუბრობდა ჩემი ოპონენტი. მოდი აქედან დავიწყოთ, სად იყო რეალურად ზეწოლა, სად იყო რეალურად ფორსირება და რა ხდება სინამდვილეში. მე ხო აინტერესებს ყოველთვის. კი ბატონო. მე დასმულ კითხვაზე
რომელიც 4 დღის წინ დავსვი პირველად, არავინ არ გამცა პასუხი. მათ შორის არც ადრესატებმა, არც ოპონენტებმა და ასე შემდეგ და შეეხებოდა ეს კითხვა ალბათ გახსოვთ, ეს იყო სარჩელების გამოსვლა. ეს არის მთავარი პრობლემა, რომელზეც არც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, არც მოსამართლე, რომელსაც არ ევალება თქვა პასუხი გამოსვლა, მაინც და ერთ წამით უკაცრავად არ გაუჩნია პასუხი. საუბარი ტექნიკურ დეტალებზე, მე ტექნიკურ დეტალებზე არ ვეკითხებოდი არავის არაფერს. მე ვეკითხებოდი სარჩელის გამოცვლაზე, როდესაც საუბარია მოთხოვნის დამატება. ამაზე პასუხი არავის გაუჩნია. არ იყო უკაცრავად. მოდი გაწყვეტი ახლა გეტყვით რატომ არ მიმიღია პასუხი და არ მიუღია საზოგადოებას რეხ მე მიმიღებ თუ არა შეიძლება შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვანი იყოს. რა ხდებოდა სინამდვილეში? ჩვენ როდესაც ეწოლაზე ვსაუბრობთ და განსაკუთრებით პაპუაშვილის განცხადებებზე ძალიან დიდი პატივიცემით ამ ინსტიტუტის მიმართ. ზოგადად, მაგრამ გვიწევს მოყოლა ამბის, რომ 2014 წლიდან მოყოლებული ეს ადამიანი გარკვეულ განცხადებებს აკეთებს. აჭარაში დაიწყო ერთი გამოძიება და თვითონვე გამორიცხავს ეწოლის ფაქტი იქ. შემდეგ დაიწყო გამოძიება ვიღაცა ჩვენი ოჯახის ახლობელიო საბოლოოდ ესე გამოირკვა, ხელი დაეჭირა მიშულს თუ რაღაცა. შემდეგ თქვა რომ კადრები არსებობს და ეს არ დადასტურდა. ეხლა მეოთხედ განაცხადა ეწოლის შესახებ და თქვა რომ ვიღაცაზე მე შემდეგ ვიტყვი, ჯერ გამოკითხული და გაკითხული არ არის, იყო ზეწოლა. რასთან გვაქვს საქმე მაშინ? აი თქვენ საითკენ მართალია, მე გეკითხები თქვენ საზოგადოებას, მართალია შეიძლება იყოს ეს ზეწოლის ეს განცხადებები ეწოლაზე მართალი, როცა ასე ვითარდება მოვლენები. და მაგრამ ამას ხომ აქ ეთერში ჩვენ ვერ გავარკვევთ. ნახეთ პროკურატურის მიმართ როცა უნდებლობა ჩდება, ეს არის მნიშვნელოვანი. უკაცრავ, ახლა ვეკითხეთ. სინამდვილეში შეხება იმას გავარკვევთ. მოდი ვნახოთ, როდის მოხდა ამ განცხადების გაკეთება მისი მხრიდან. როდესაც 4-4-ზე გაიყო სასამართლოში, საკონსტიტუციო სასამართლოში ხმები მაჟორიტარული ოლქების მოწყობის პრინციპის შესახებ ნაციონალური მოძრაობის საერთაშორისო დაკავშირებით და ეს გეგმა მათ ჩაუვარდათ. ამის შემდეგ მოხდა ეს რაღაცა პანიკა აქეთა მხრიდან, ძალიან დიდი ბოდიში რომ რაღაც მოძრაობის თუ პარტიის ნაწილად განვიხილავ მას და მის ქმედებებს და მისი გეგმის ნაწილად, მაგრამ ნუ ასე დაემთხვა ბჭყალებში ჩათვალ. ამის შემდეგ მოხდა რა? როდესაც ხუთმა მოსამართლემ მოითხოვა პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ მოთხოვნის დამატებასთან დაკავშირებით პასუხი გაგვეცით ეს რატომ ხდებოდა, თორემ როდესაც დააყენა ეს საკითხი, დღემდე პასუხი გაუცემელია და დისციპლინარული მოკვლევაც კი არ ყოფილა ამ საკითხთან დაკავშირებითო, პასუხი არ გასცეს და გასცეს ორი განცხადებით, როგორი პასუხი იცით, რომ ეს იყო ტექნიკური საკითხი, ტექნიკურ პრობლემებში გადაიტანეს და თითქოს პარასკევ დღეს რომ შევიდა სარჩელი, ტურავასთან ვერ მოხდებოდა მოკრედო თქვა და არ გადავღავთ საზოგადოება. ტურავასთან და იმ სამ მოსამართლესთან, რომელიც ბუნებრივია დღეს აღარ ამბობს ამას, დაკონდებული ვარ. ვერ მოხტურავასე, ვერ ეცოდინებოდა ელემენტარულად ამ სარჩელის, დაუზუსტებელი სარჩელის არსებობის შესახებ, რომ არა მასთან განაწილებული სარჩელი. გამოვიდათ თუ არ დავამთავრე, ბოდიში. თუ სარჩელი მოხდა ტურავასთან, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე რეგისტრაცია გაიარა და ნახა მოსამართლე და მეორე დღეს თუ ნახა სხვა სარჩელი, ეს იმას ნიშნავს, რომ კიდეც რომ დაზუსტება ყოფილიყო ტექნიკურ დეტალებს, უნდა შესულიყო სხვა რეგისტრაციის ნომრით, რეგისტრაციის სხვა ნომრით. ანუ სარჩელი გამოიცვალა. თუ საუბარია იმაზე, რომ მხოლოდ დაზუსტა, ესეც კი სხვა ნომრით უნდა შესულიყო. ესე იგი დაზუსტება ტექნიკური არის ტყუილი ელემენტარულად. და რადგან მოთხოვნის დამატება კანონის გასაგებია, მოდით მივცეთ ეს არის დანაშაული გამოხმაურების საშუალება. ასე, აბა, რამდენიმე მცირე რეპლიკა კომენტარი. ესე იგი, ჩვენ რამდენიმე დღეა უკვე გვესმის ბატონი მამუკაცგან ეს კონკრეტული კონტრარგუმენტი. მე მრჩება შთაბეჭდილება. ამბავი არგუმენტი არ არის უკაცრავად. ეს არის რაზეც მოითხოვეს პასუხი ამ ამბავზე. თქვენ იყენებთ არგუმენტად იმ ნარატივში, რომ ზეწოლა არის სხვაგან. ხო, ამაზე მაქვს საუბარი. შეიძლება სიმპათიები იყოს, არ იყოს ზეწოლა, რა უშუალოდ. მე არ ვამბობ, რომ ზეწოლა. კი ბატონო, თქვით, მე გეტყვით, მომხრეობა იყოს თქვენი. ეს არგუმენტი რამდენი ეს არგუმენტი განცხადება თუ რაც არის რამდენიმე დღეა და მასზე კიდევ ერთხელ შეიძლება შაბეჭდილება, რომ ნაცვლად იმისა, რომ ვისაუბროთ რეალური პოლიტიკური პრობლემა რაც არის დღეს, რომელზეც მარტო ჩვენ არ ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი სხვა ვინმე საუბრობს. ნაცვლად ამისა რაღაც იურიდიულ დეტალებში შევდივართ, მე მრჩება შაბეჭდილება, რომ იმ მიზნით, რომ მსმენელს და მაყურებელს რაღაც შთაბეჭდილება გაეკარწყლოს და სხვა რაღაცზე გადავიდეს აქცია. მე თვითონ დამაინტერესა კონკრეტულმა ფაქტმა და უბრალოდ მეორე დილას მასვე და თქვენ ქონდა დებატი ოთო კახიძესთან კურიერში ამ თემასთან დაკავშირებით. გაავრცელეს განცხადება მოსამართლეებმა და კიდევ ერთხელ მე არ შემთხვევაში არ მინდა იურიდიულ დებატს შევიდე, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ მაყურებელს უთხრა ის არგუმენტები, რომლებიც წავიკითხე მოსამართლეების მიერ გავრცელებული და ორ რამეზე გავჩერდები მარტო. პირველი მას თუ ეს რომ
საერთოდ ახალი სარჩელი შეეძლო შემოეტანათ და მე გავაერთიანებდით და აქედან გამომდინარე არანაირი აზრი არ ქონდა ამ დაზუსტებაზე ეს ერთი და მეორე ეს ყველაფერი მოხდა რეგისტრაციის პროცესში, როდესაც დამატებით იქნა რაღაც არგუმენტები წარმოქმნილი, რასაც რაც ჩვეულებრივი ამბავიაო და იქვე დაამატეს რომ ერთხმად მიიღო მე ეს რეგისტრაციის პროცესი რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ამ დეტალებზე იურიდიულ საუბარს პრობლემა გვაქვს სხვაგან პრობლემა არის რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს პრობლემა ვერ გამცემთ საკონსტიტუციო სასამართლო რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს გაიყო თუ არა შუაში პოლიტიკური სიმპათიების თუ გავლენების მიხედვით ხო საზოგადოებას ეს საინტერესებს ამ წუთას ძალიან ხო როდი ქართული ოცნება სულ ამბობდა რომ ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ არის საკონსტიტუციო სასამართლო ახლა ვიღებთ სიტუაციას როდესაც აშკარა გაყოფა მოსამართლეებს შორის ხო ანუ გამოდის რომ ორი ძალა ხო ეს საქმე რომელიც მომგასაუბრებს არის კაბელების საქმე რომელსაც არაფერი შეხება არ აქვს საერთო ნაციონალურ მოძრაობასთან თუ იმაზე არის საუბარი რომ თავისუფალი დემოკრატების აღთქმენ გავლენას ცოტა რა შეხება მართალი ვზანდება უგულავა საქმესთან საქმეზე არის საუბარი და არა უგულავა საქმე გაერთიანდა ერთი საქმეა უკვე აი შეხება არის თუ არა პოლიტიკური ნიშნით ჩვენ კიდევ ერთხელ არ აქვს ამ წუთში საბოლოო პასუხი სასამართლოს მხრიდან იმ საქმეებზე რომელიც მიდის. ამ შემთხვევაში რა შედეგი დადგება ძალიან ძნელი სავარაუდოა ჩემი მხრიდან და არ მინდა ამ სპეკულაციაში შევიდე, იმიტომ რომ მე არ მინდა რომ რაღაც მინიშნებაც კი იყოს იმაზე რომ ჩვენ რაიმე ტიპის ან ზეწოლა, რაიმე კომუნიკაცია გვაქვს ან რაღაცა ტიპის ესეთი ურთიერთობები გვაქვს სასამართლოსთან. მაგრამ ის რასაც ვხედავთ არის შემაშფოთებელი და რას ვხედავთ? ვხედავთ განცხადებებს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან განცხადებებს მოსამართლეების მხრიდან მანამდე ვხედავთ შეტევა საკონსტიტუციო სასამართლოზე და კონკრეტულ მოსამართლეებზე, როდესაც მათ სახლთან გარაჯობდნენ და რაღაცებს ესწრებდნენ, რაც უნდა ყოფილიყო დაშლილი, მაგრამ არანაირი რეაქცია ამაზე არ ყოფილა და ამ პერიოდში ასევე ვხედავთ კიდევ ერთხელ კონკრეტულ საკანონმდებლო ცვლილებას, რომლის ერთადერთი ამოცანა იყო ის, რომ მათ მიერვე დანიშნული მოსამართლე ტურავა, რომელიც შევარდნაძის დროინდელი ხელისუფლების სახე იყო, კარგად გვახსოვს ყველას, ის აღეჭურვათ ხო მაქალხო უბრალოდ ვარდების რევოლუცია მოახდინეს და ტურავა ბოლომდე იყო შევარდნაძის გვერდზე და იმ სასამართლოს სახე იყო ბოლო წამამდე ბატონო ეს არის განსხვავება აღეჭურვეს ეს ადამიანი იმ კონკრეტული საკანონმდებლო უფლებამოსილებით რომ საქმე რომელიც მათთვის პოლიტიკურად არის მნიშვნელოვანი რუსთავიორის საქმე გაეჩერებიათ, იმიტომ რომ ბოლოში იყო მისული და გადაეტანათ უფრო ამაზე აუცილებლად უნდა გავცეთოს. ეს არის რასაც ვხედავთ გარედან. და აქედან გამომდინარე, თქვენ თქვენ პასუხი არის თუ არა გაყოფილი. მე მგონია რომ გაყოფილი არის შემდეგი პრინციპით. არის ერთი სულ ჩემი აზრით ძალიან ნათელი საქმეები და პირველ რიგში რუსთავიორი არის ძალიან ნათელი საქმე, იმიტომ რომ საუბარი არის იმ მუხლის არაკონსტიტუციურობაზე, რომელიც ეხება ამორალურ გარიგებას და ფასში სხვაობის გამოყოფილ ამორალური გარიგება, რაც სულად აბსურდული რაღაც არის და თავდაყირა აყენებს მთელ ამ სისტემას. ერთ არის ეს საღი აზრი, როდესაც მოსამართლეების ნაწილი ამას უჩენს ხარს, დიდი ალბათობით, და მეორე მხრივ არის პოლიტიკური ინტერესი ხელისუფლების და მათ მიერ ჩანერგილი მოსამართლის, რომელიც თვითონ გადაკეთოს თავის ხარეს. ეს არის რასაც მე ვხედავ გარედან. ანუ აი ამ აღწერილი სურათის მიხედვით ხელისუფლებამ თავის მიზანს ამ შემთხვევებში მიაღწია თქვენი აზრით. მან მოახერხა მოეპოვებინა ბერკეტი, რომლითაც იქ არ იქნება არც ერთი ისეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც მის ინტერესებში აღწევს. მან მიაღწია სასამართლოს სრულად პოლიტიზირების მიზანს, მიაღწია მიზანს, რომ სასამართლო კარგავს ნელ-ნელა ამ თავის მიუკერძოებლობას და კიდევ ერთხელ მინდა გადაგხსენოთ, რომ სააკაშვილის მმართველობის დროსაც კი ნაციონალური მოძრაობის წინა მმართველობის დროსაც კი საკონსტიტუციო სასამართლოში იყო საქმეები, როდესაც ხელისუფლება ტყუნდებოდა და მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციები უგებდნენ საქმეს. ესეთ საქმეები იყო რამდენიმე. მაგრამ შეიძლება მომენტის საშუალება. თუნდაც თქვა მანიფესტაციებთან დაკავშირებით და 20 მეტრით რო დააშორეს ეს მოუგო არასამთავრობო შესაძლებლობას ყველაფერს არგუმენტირებულად. როგორ დამთავრდება ეს მოვლენები, როგორ განვითარდება, ჩემთვის არის ძნელი საწინასწარმეტყველო, მაგრამ ისაც მე დღეს ვნახე მაგალითად, დღეს რა ვნახეთ. საქმე რომელიც იყო ჩანიშნული დღეს 2 აგვისტოს არ შედგა განხილვა იმის გამო რომ მოსამართლეების ნაწილი წამოვიდა თბილისში
თვითონვე როგორც თქვი თავისი კერძო ფულით უქირავებია დარბაზი და დაინიშნა შეხვედრა დიპლომატებთან. არ მგონია რომ ეს იყო სერიოზული დამოკიდებულება, არ მინდა შევაფასო სასამართლო იქ ერთი კომენტარი იყო ერთ-ერთი მოსამართლის ფაფიაშვილის, რომელმაც ამ შეხვედრაზე დიპლომატებთან დაკავშირებით გააკეთა განმარტება, მაგრამ კიდევ ერთი კომენტარი იყო, სადაც თქვა რომ ჩვენ გონივრული ვადა გვჭირდება რაღაც საქმეების განსახილველად. ანუ ეს პრეტენზიაც არსებობს მოსამართლეთა იმ ნაწილში, რომელიც არ მივიდა დღეს. ხო, კონკრეტულ საქმეზე მე თუ მეხსიერება ამ ღალატობს, ამ კონკრეტულ საქმეზე, როდესაც რამდენიმე დღის წინ იყო განხილვა, ერთ-ერთმა მოსამართლემ დააყენა შუამდგომლობა რომ გადაედოთ ეს საქმე. მერე სასამართლო გავიდა განხილვაზე, მათ ერთხმად გადაწყვიტეს რომ არ გადაედოთ, ჩანიშნეს თვითონ ერთხმად დღეს და დღეს მათი მიერვე ჩანიშნულ სხდომაზე თვითონვე არ გამოცხადა. განიხილავთ როგორც საბოტაჟს, როგორც სწორად მივხვდი ახლა. ხო, განვიხილავ როგორც მინიმუმ უცნაურ ფაქტს, სადაც რომელიც არის აი დიდი ტრენდის ნაწილი, როდესაც არის საუბარი ზედმეტი, იმიტომ რომ ფაფიაშვილმა განაცხადა, რომ საქმის კურსში ყავდა ჩაყენებული ბატონი პაპუაშვილი, რომელსაც არ გაითვალისწინა ის, რომ დიპლომატებთან ჰქონდა შეხვედრა და ამაზე ხარ აღარ უნდა ვიკამათოთ, მაგრამ არც საუბრადაც არ არის. აქ თავარი პრობლემაა სხვა. მათ გეგმა ჩაუვარდათ. ანუ ნაწილს საკონსტიტუციო სასამართლოსი პირველ კოლეგიას და ნაციონალურ მოძრაობას. პირველი კოლეგია ის კოლეგია, რომელსაც აბსოლუტური არა, მაგრამ უმრავლესობა ეგრეთ წოდებული ბჭყალებში პოლიტიკური საქმეებს ეწერებოდა და ამ კონტექსტში განიხილავენ დღეს ვერ უძლებენ სტუნებას ამ საქმეებს. ეხლა რა შეასაქმე? მაგალითად რუსთაველის საქმეზე როდესაც საუბრობენ, ბატონი სერგი მაჩურის და სხვა დანარჩენი ამ მოძრაობის წარმომადგენლები ავიწყდებათ, რომ ამბობენ, რომ ფორსირებულ რეჟიმში მოხდა ამ კანონის განხილვა. ეს კანონი, რომლის ვადა დაახლოებით 2 თვე პირველი იცით თქვენ მოსმენა, 3 კვირა შემდეგ 2 კვირა და საერთო ვადა დაახლოებით არის 2 თვე კანონპროექტის განხილვის. ამ კანონის განხილვა მიმდინარეობდა 3 თვის განმავლობაში თითქმის 3 თვის განმავლობაში. გახსოვთ შემდეგ განვითარებული მოვლენები ამას დაადო ვადებზე რო არ ვიდაოთ. ან მიზანი ამ კანონის იყო თუ არა ის რომ ხელისუფლებას ეშინოდა საკონსტიტუციო სასამართლოსი და გაანეიტრალა გარკვეულწილად. ახლა ვიგეთ. ანუ ამის შემდეგ გადაეცა მე-7 თუ მე-6 დღეს პრეზიდენტს ხელმოსაწერად მან დაადო ვეტო, შემდეგ მე-10 დღეს დაუბრუნა უკან, შემდეგ იმსჯელეს, ნახეს შესაბამისობა ვენეციის კომისიის დასკვნებთან, გაიზიარეს ვეტო და დარჩა ასე ძალაში პრეზიდენტის ვეტოს და ვენეციის კომისიის დასკვნების გათვალისწინებით თუ გნებავ დეტალებზე. კი ბატონო, მაგრამ შემდეგ მნიშვნელოვანი საკითხი რაც იყო კუორუმთან დაკავშირებით ის არ შეეხება. ერთი რამე იცოდეთ, ეს არ შეეხება ახლავე. ეს არ შეეხება, ეს არის შეცდომა საზოგადოებაში, საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა უпростоრად განზრახი დარწმუნებული ვარ მათი მხრიდან უკაცრავად, რომ მოარგო რუსთავი ორის საქმის ეს ამბავი. რეალურად ეს შეეხება კანონებს, ორგანულ კანონებს, იქ არის იმპიჩმენტის წესზე და ასე შემდეგ, იურიდიულ დეტალებში აღარ ჩავალ. აქ იყო გეგმა ასეთი, ან შესაძლებლობა როგორც მინიმუმ, რომ ორ მოსამართლეს, საკონსტიტუციო სასამართლოს ორ მოსამართლეს შეეძლო გადაეწყვიტა ისეთი საკითხი, როგორიც არის მაგალითად ნორმის შეჩერება საარჩევნო კოდექსიდან, რაც გამოიწვევდა აბსოლუტურ კოლაფს. მაგალითად 4-4 როდესაც გაიყო ხმები, პლენუმზე იყო საუბარი, მაგრამ ისიც პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ კანონი მე თუ მკითხავ პირადად, როგორც იურისტ გამომდინარეზე, მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი დაბალი ლეგიტიმაცია, როდესაც კოლეგიას, როდესაც 3 ეწრება კოლეგიიდან უკვე ის უფლებამოსილია და აქედან ორ შეუძლო გადაწყვეტილება მიიღოს და შეაჩეროს მაგალითად საარჩევნო ნორმა, ეს არის მათ ხელში ისეთი ბერკეტი, როდესაც ვიცით, რომ ეს პირველი კოლეგია მათი მხარდამჭერია პრაქტიკულად. შეიძლება, როდესაც ერთ მოსამართლეს აქვს შესაძლებლობა, რომ პლენუმზე აიტანოს. პლენუმზე როდესაც ადის და ლეგიტიმაცია მაღალია და 6 ადამიანი წყვეტს 9-დან, თქვათ კონკრეტული კანონის ბედს, თუნდაც ხელისუფლებას რომ სტუნებამ წაძლევს მომავალში, როდესაც ახლა ჩვენ არ გვაქვს ამიზინება, უნებრივია და მე ვიცი რა განწყობაა, ხო ჩვენთან ზოგადად პრევენციის თვალსაზრისით მარტო ჩვენი ხელისუფლება ხო არ არის, ვიღაცა იქნება 5 წლის მერე, ვიღაცა იქნება 10 წლის მერე, 20 წლის მერე და ამ კანონმა უნდა იმუშაოს თუ გაამართლა, ხო, პრაქტიკაში. ხელისუფლებასაც რომ წაძლევს სდუნებამ უკვე ვეღარ მოიქცევა ისე მარტივად როგორც მაგალითად ნაციონალური მოძრაობა იქცევა და მაგრამ უჩნდება შესაძლებლობა დაბლოკოს რაღაც საკითხები ხო? იცით რა, მაღალი ლეგიტიმაცია როდის აქეთ იწევს ეს ხომ ისეთი საკითხია რაც კამათ არის. თქვენ ამბობთ რომ პოლიტიკურ კონიუნქტურას არ იყო ეს საკანონმდებლო ცვლილებები მორგებული, ისე გაიტანა. ქართულმა ოცნებამ ის ვეტოს საკითხიც ისე გადაწყდა საბოლოოდ როგორც გადაწყდა რომ არ დაიძლია რომ ოცნებას პოლიტიკური კონიუნქტურა არ გაუთვალისწინებია ამ შემთხვევაში მის უმრავლესობას მაშინ გულწრფელად გეუბნები. არ მე ჩემი შეკითხვა ამაში რა მდგომარეობა ბატონო მამუკა. უფთხოდა თუ
თუ არა რაც რომ რუსთავიორის საქმე რაღაც არა მხოლოდ რუსთავიორის რატომ არჩევნების გაბათილების საკითხზე შეუძლია რა თქმა უნდა ბუნებრივია იზღვევს უფრთხავდა თუ არა ქართული ოცნება რომ საფრთხეს ხედავდა თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოში და ამას იყო თუ არა მორგებული მთელი ეს საკანონმდებლობები ასეთივე საფრთხე იყო ნებისმიერ კანონთან მიმართებაში სადაც მისი ბედი ნორმის შეჩერების ბედი გარკვეული კოლაფსის მოწყობის პოლიტიკური კრიზისის მოწყობის ბედი იყო 2 ან 3 მოსამართლის ხელში ლეგიტიმაცია გაიზარდა და 6 მოსამართლის შეუძლია მსგავსი გადაწყვეტილებების მიღება. გასაგებია. კი ბატონო, აი რა შეეხება საკანონმდებლო ცვლილებებს. სიტუაცია არის ძალიან მარტივი ჩემი აზრით მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ამტკიცოს დღეს ქართულმა ოცნებამ, რომ შავი არის თეთრი. სიტუაცია არის შემდეგი. საერთო სასამართლოებში ამ წუთში არის სრული კონტროლი ხელისუფლების მხრიდან და кейსი ამაზე არის ძალიან კარგი რუსთავიორის ჩვენ ნახეთ რა ხდებოდა ურთმენების სასამართლოში, ნახეთ მე რა ხდებოდა ნაზღაიძის სასამართლოში, როგორ მიდიოდა პროცესები და როგორ არის პოლიტიზირებული და ერთი კონკრეტული ადამიანის ინტერესს აყოლილი სასამართლო. ერთადერთი დარჩენილი ბასტიონი ამ სასამართლო სისტემის, რომელიც იყო თავისუფალი და მე მაქვს ჯერ კიდე იმედი, რომ დარჩება თავისუფალი კონკრეტულად ივანიშვილის ინტერესის გატარებისგან იყო საკონსტიტუციო სასამართლო. იმისთვის, რომ ეს ბოლო ბასტიონი ყოფილიყო აღებული, იქნა 2 ინსტრუმენტი გამოყენებული. პირველი, ჩვეულებრივი ზეწოლა იმ მოსამართლეებზე, რომლებიც იყვნენ შიგნით და ეხლა მე არ მინდა გვარები დავასახელო, მაგრამ იმიტომ თვითონაც არ უთქვიათ ეს გვარები, მაგრამ ამობენ თვითონ მოსამართლეები, რომ არის ესეთი ზეწოლა კონკრეტულ მოსამართლეს. მაგრამ მე აღარ აღესურებენ. და მეორე ინსტრუმენტი, რომელიც იქნა გამოყენებული, ეს არის საკანონმდებლო გზით მათ მიერ ჩანერგილი, ასე ვთქვათ, ჭყალებში მოსამართლის ბატონი ტურავას აღჭურვა, რომ მას შეძლებოდა აი ამ პოლიტიკური პერკეტის მერე გამოყენება. აი ბატონო, ეს მოხდა ჯამში რა, მისმის. აი რა მინდა, რა შეკითხვა მინდა დაგისვათ. ნახეთ, თქვენ ამბობთ, რომ თავისუფლების უკანასკნელი ბასტიონი, მაგრამ ჩვენ ვიცით გავლენისგან თავისუფალი უკანასკნელი ბასტიონი. ვისი გავლენისგან გააჩნია? ვისი გავლენისგან? ბიძინა იონაშვილის გავლენისგან თავისუფალი უკანასკნელი ბასტიონი. განცდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოზე არის ყოფილი ხელისუფლების გავლენა, იმიტომ რომ ის შემადგენლობა არ შეცვლილა სააკაშვილის წასვლის მერე, დარჩა შემადგენლობა, მათ შორის თავმჯდომარეც, ხომ? ანუ, როდესაც პოლიტიკური ძალა ასე ფიქრობს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოდან მას საფრთხე ემუქრება, თქვენთვის მოულოდნელი იყო, რომ ამ საკანონმდებლო ცვლილებებს განახორციელებდნენ? არა. ის პოლიტიკურად ხომ ლოგიკური გამოდის საკონსტიტუციო სასამართლოს ვადა სიცოცხლის ვადა ასე ვთქვათ რა, ჭალებში არის უფრო გრძელი ვიდრე ხელისუფლების არის ჩვეულებრივი ამბავი და ყველა ქვეყანაში ასე ხდება. როდესაც იცვლება მასვეიდაც კონკრეტული ვადა გაუყო საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები. ამაში კი არ არის პრობლემა. იმაში კი არ არის პრობლემა, რომ ბატონი ტურავა იყო დანიშნული. მე შეიძლება არ მომწონდეს თავის წარსულის გამო, მაგრამ აქ ჩვეულებრივი ოცნებას არ მოსწონს პაპუაშვილი. თქვენ არ მოგწონთ ტურავა. არ მოწონებაზე არ არის. მე ლაპარაკობ ინდივიდი, იმას ვამბობ, მათ აქვს უფლება როგორი მოსამართლეს უნდა ისეთი დანიშნონ. ეს მე შეიძლება არ დავეთანხმო, იმიტომ რომ წარსულიდან გამომდინარე, თუნდაც ტურავას, თუნდაც გვენეტაძის და სხვა მოსამართლეების არ მინდა ამაში შევიდე, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რომ იმის გამო, რომ მათ უნდათ ჩვეულებრივად კანონის ფარგლებში არსებული შემადგენლობის კონტროლი, მათ პროცედურები შეცვალეს ამ მიზნით. ანუ პოლიტიკური კონტროლი ერთის მხრივ განახორციელეს პოლიტიკური ზეწოლის მხრივ და მეორეს მხრივ განახორციელეს აი ამ საკანონმდებლო ცვლილებების. ამაში არის პრობლემა. ანუ კანონი არის ზეწოლა თქვენა. კანონი არის ორი რამე არის. ყველაზე დიდი გამოსვლა არ არის. ძალიან მარტივად კრიტიკა, ბატონ სერგი, ყველაზე დიდი კრიტიკა სააკაშვილის ხელისუფლების დროს თავს ატყდებოდა ხოლმე სასამართლო სისტემას, საერთო სასამართლოებს და საკონსტიტუციო სასამართლო არ ცოტა ცალკეა, მაგრამ მაინც სასამართლო სისტემის ნაწილია, ხომ? არის თუ არა თქვენთვის ლეგიტიმური ეს შეკითხვა, როდესაც სვამენ თქვენი ოპონენტები, ან თუნდაც ჟურნალისტები, იყო თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოც ხელისუფლების გავლენის ქვეშ სააკაშვილის მმართველობის დროს? სასამართლო სისტემა ზოგადად პრობლემა რო იყო, მე არ გაურბიო ამის აღიარებას. ანუ ჩემთვის არ არის ძნელი იმისი თქმა, რომ ნამდვილად 2004-2012 წლებში სასამართლო სისტემაში იყო პრობლემები. ეს უკვე არ ნიშნავს იმას, რომ იმის გამო რომ ადრე იყო პრობლემები, ეს პრობლემები დარჩეს დღეს და კიდევ უფრო გამძაფრდეს. თუ რამე პრობლემები იყო, საბედნიეროდ. თუ რამე იყო პრობლემები, იმ პრობლემების მოგვარება სადმე ჩანს? მურუსიძის ამბავი ხო გვახსოვს ყველას, ხო ნახეთ არა? სად იყო და დღეს სად არის, ხო? ანუ
შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ადრე პრობლემების არსებობა არ ამართლებს იმას, ეს გავლენა პოლიტიკური თუ იყო მაშინ საკონსტიტუციო სასამართლოზე, დარჩათ გადმოყვა თუ არა ეს გავლენა. ხო, ამაზეა ეს. გავლენაზეა დღეს საუბარი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, საკონსტიტუციო სასამართლოზე კონკრეტული მტკიცებულებები არ ერთ-ერთი საქმეზე წააგო კონკრეტული მეორე, წეგან საერთოდ кейსი მოიყვანა ესეთი, რომელიც თავისუფალი დემოკრატების ინტერესში უფრო არის უგულავას საქმეა მასთან გაერთიანებული. უგულავას საქმე თუ ერთიანობა მინდა მანდატებაზე. არაფერი შუაში არ არის უგულავას საქმე, კაცო. თქვენ ამბობთ, შეიტანა კაბელების საქმე და მე ჩაანაცვლა საქმე. კაბელების საქმეზე არის საუბარი. საინტერესოა, გეტყვით ახლა. აქედან გამომდინარე, ადრე თუ რაიმე გავლენა არსებობდა, დღეს არანაირი გავლენა ბუნებრივი არ არსებობს. მეორე, კიდე ერთხელ ვამბობ, აქ წარსულში ქექვა კი არ არის ამოცანა. ამოცანა არის, რომ დღეს ვნახოთ როგორი მდგომარეობა არის და ის კონკრეტული პრობლემები, რაც არსებობს, იმაზე იყოს პასუხი გაცემული. ამიტომ არის, მაგალითად, ჩვენ ვიცით რა ჩვენი გამოცდილება როგორი იყო, ვიცით რა დღეს რა სამწუხარო რეალობა არის, კონკრეტული იდეები გვაქვს როგორ უნდა გამოვასწროთ სასამართლო სისტემა. აი ორი რამეს ვიტყვი მარტო. ერთი მაგალითად, როდესაც საქმე ეხება კერძო როდესაც ეხება საქმე ბიზნესის დავას სახელმწიფოსთან. ჩვენ გვაქვს იდეა, რომ ეს ბიზნეს კონდეს საშუალება რომ წავიდეს არბიტრაჟში. პირდაპირ. ერთი, მეორე, ჩვენ გვაქვს იდეა რომ მაღალი ინსტანციის სასამართლოებში იყო უცხოელი მოსამართლეები ჩამოსული, რომელიც იქნება დროებითი ზომა, მარტივად ვერ გახორციელდება, მაგრამ იმ მიზნით უნდა მოხდეს, რომ არ იყოს მასზე პოლიტიკური კონტროლი, პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან. ვინც არ უნდა იყოს ამ ხელისუფლებაში. ეს მოგიტანთ შედეგს თქვენი აზრით, რომ ქვედა ინსტანციაში არ ექნება აზრი პოლიტიკური გავლენა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზემოთ იქნება შეუძლებელი ამის გავლენა. ამიტომ წარსული დაიყო ერთი არის, მაგრამ დღეს გვაქვს ერთი კონკრეტული რეალობა და ბოლო წინადადება ამაზე. როდესაც ახლა ვლაპარაკობთ ამაზე, რატო არ ვენდობით პროკურატურას ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აი მარტივი მაგალითი შემიძლია მოგყვანოთ ბოლო დღეების წითელაშვილის მაგალითი. ჩვენ ბოლო დღეებში ხედავთ რუსთავი ერისმერი გახეთქილი ასე ვთქვათ ჭყალებში საქმის შედეგად, როგორი პრობლემა იყო ამ ადამიანის შესვლა საიდუმლო ობიექტზე. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ხალბატონ ხიდაშვილისგან ვიცით რომ მასალები იყო გადაგზავნილი პროკურატურაში მანამდე და პროკურატურას არანაირი რეაქცია არ მოუხდა. პროკურატურა თქვა რომ არ იყო მასალები გადმოგვიდა. არა, ხიდაშვილმა თქვა რომ იყო გადაგზავნილი და რომ საქმის კურსში იყო პროკურატურა, სხვადასხვა იგივე შტაბ-ჭრილება და როდესაც სხვა მაღალჩინოსნების თავდაცვის სამინისტროსგან განცხადებები იყო, გენშტაბის ხელმძღვანელის და მარტო მას მერე დაინტერესდა ამ საქმით, მარტო მას მერე, რაც ამაზე ატყდა საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, გამოსაზოგადოებრივი ინტერესი. აი ესეთი ფაქტები მიუთითებს შემთხვევაში იმაზე, რომ არ მაქვს, ამიტომ არა მოხდა პროკურატურის გასაგებია ბატონო დამისვათ რა. ბატონო სერგი, რაც არ უნდა გულწრფელად მინდოდეს დაჯერება იმის, რომ თქვენ გინდათ სასამართლოში რაღაც რეფორმის გატარება, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სასამართლო რეფორმას ლაპარაკობს, აქ უკვე დამთავრებულია ყველაფერი და საზოგადოება ამას როგორ უყურებს, ალბათ თქვენც იცით, რომ სხვა გზა არ გაქვს, გასაგები. წითელაშვილს რაც შეეხება ძალიან მოკლედ გეტყვით, 2016 წელია. პროკურატურაში ხა ჟურნალები იყო 2002 წლამდე თუ პირველ წლამდე, შემდეგ უკვე ელექტრონული იყო 3-4 წელიც კი არ დაჭირდა ამას 2001-2-ში უკვე ელექტრონული ჟურნალები იყო და იქ ნუ მთელი ბაზა უნდა გამოცვალო, სერვერები გადაყარო, რომ თუ შევიდა რაღაცა განცხადება ის რომ გააქრო სადღაცთან, ხო ასეა? ხა თუ შევიდა პროკურატურაში იტყოდნენ რომ შემოვიდა და თქვათ გამოძიების შედეგს დაელოდეთ. არ შესულა. ეხლა რა გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით? თინა ხიდაშვილი იძახს რომ შევიდა, პროკურატურას არ შესულა 2016 წელია და უნდა დავიჯეროთ რომ არ შესულა. ესეც ნუ პარადოქსია ამაზე კამეთ. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ თემას, кейსებს, კიდე ერთხელ ვიმეორებ. ყველაფერზე ლაპარაკობენ ამ დღეების განმავლობაში, გარდა მთავარი პრობლემისა. სარჩელის გამოცვლა ნიშნავს თუ არა იმას, ბატონო სერგი, რომ დავანებო თავი ვინ იყო, საერთოდ არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში. თვითონ იმდენად რთული кейსია და იმდენად ცუდი რამე ხდება და იმდენად პარადოქსული, რომ თუ კითხვას დაგისვათ, უნდა გამცეთ პასუხი. აუცილებლად მე ესე მგონია, რომ თუ სარჩელი გამოიცვალა და მოთხოვნა დაემატა, ეს არის თუ არა უმძიმესი შემთხვევა. თუ ამაზე პასუხს ითხოვს 5 მოსამართლე, ეს არის თუ არა უმძიმესი, რატომ არ გინდათ ამაზე არავის საუბარი? იმიტომ რომ აქ მართალი ვერ გამოვა მეორე მხარე. და ეხლა მე არ დავაბრალებ არ დემოკრატებს, თქვა თქვენთან კავშირს, არც ეს გამოვრიცხავ, არაფერს არ გამოვრიცხავ, მაგრამ ეს кейსი, როდესაც შედიოდა სასამართლოში, თქვენ თვითონაც დარწმუნებული იყავით და ბრძანდებოდით მაშინაც, ამაში მე ვარ დარწმუნებული, რომ გიგი უგულავას საქმე იყო ანალოგიური, ეს ყველამ ვიცით და ეს საქმეს თუ ნორმატიული შინაარსი ამ მუხლისა გაუქმდებოდა, გამოადგებოდა უგულავასაც. ხა აქაც საკამათო რა არის. და გარდა ამისა, თქვენ აი მართლა სამართლებრივ დეტალებს ყვებით, მაგრამ თქვენი ოპონენტი ამბობს, რომ თავარი აქ არის ის, რომ მოსამართლეებზე ზეწოლა მოხდა, აი ეს არის მნიშვნელოვანი თემა. მოსამართლეებზე ზეწოლას
ზეწოლას ადასტურებს ხოლოდ პაპუაშვილი, რომელიც აცხადებს მე-5 თუ მე-4 თუ მე-6 რომ იყოს ზეწოლა და არც ერთი არ დასტურდება. წელიწადში ერთხელ, ორჯერ ან სამჯერ ეს კაცი ამბობს რომ ზეწოლა იყო, ატეხავს განგაშ, ატყდება პიარი ერთი თვე, რუსთავი ორი სხვა ტელევიზიაზე არაფერი არ ხდება. არ იყოთ პოლიტიკაში, ხოდა ჰიპოთეტურია ეს ყველაფერი და ამას ტელევიზიით უყურებდეთ, არ დაგრჩება ჩდაბეშტილება, რომ ორი პოლიტიკური ძალა იბრძვის სასამართლოში გავლენისთვის, საკონსტიტუციო სასამართლოში. არ დაგრჩება. გარედან შეიძლება უფრო ესეთი ეჭვი გამჩნეოდა, მაგრამ როდესაც აქ ვარ, აქ ეს ეჭვები არ მაქვს. გულწრფელად გეუბნებით, იმიტომ რომ ამისი ნება ჩვენთან არ ახლა მე ხო ვუყურებ რა ხდება ჩვენთან. ამისი ნება არ არის ერთი. კანონი ხარ ნაციონალური მოძრაობა გვიმტკიცებს რომ კანონი მიიღეთ, ეს არის ზეწოლაო. ხა კანონის მიღება ზეწოლა, კანონის მიღება იყო პასუხისმგებლიანი ორგანოს, ამ შემთხვევაში პარლამენტს და მმართველი გუნდის გადაწყვეტილება, სადაც ლეგიტიმაცია მაიწია და ვიღაცას პროვოკაციების, საბოტაჟის და მსგავსის განხორციელების საშუალება მოესწრო. ისევე როგორც ნებისმიერ ოპოზიციას და ხელისუფლებას შეიძლება მოკლედ და მე რეკლამა. საბოლოო ჯამში მე ესე მესმის, რომ ჩვენ უნდა ვენდოთ მარტო პროკურატურას, იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ არაფერი არ ხდება. ეს არის პროკურატურა, რომელსაც არც ერთი პოლიტიკური ძალადობის საქმე არ მიუყვანია ბოლომდე. ეს არის პროკურატურა, რომელიც როგორც წითელაშვილზე ვთქვი, ისე იქცევა როგორც ეხლა იქცევა, ანუ ეხლა გაახსენდა მარტო. ეს არის პროკურატურა, რომელსაც არანაირი აბსოლუტურად რეაგირება არ ქონია, როდესაც საკუთარ მოსამართლეებზე გარედან იყო ძალიან ღია ზეწოლა. ეს არის პროკურატურა, რომელსაც ნიკა გვარამიანის საქმეზე არანაირი რეაგირება არ მოუხდენია და ამის მერე ჩვენ გვესმის, რომ ჩვენ ესე იგი უნდა ვენდოთ პროკურატურას, იმიტომ რომ მან გააკეთა განცხადება, რომ არაფერი არ ხდება. ეს არის ის პროკურატურა, სადაც პაპუაშვილი წელიწადში ერთ განცხადებას აკეთებს და შედეგი არ არის, თვითონ უარყოფს მე. რომ ამ კუთხით წავიდეს, იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან ნათელი. აქ არის ნება ბატონ ივანიშვილის რომ მოხდეს რუსთავი ორის ხელში ჩაგდება, ამ მიზნით მიდის ყველაფერზე. მათ შორის იმაზეც, რომ მორჩილ უმრავლესობას პარლამენტში შეასრულებია კანონი, მაგრამ კანონზე ხომ მოგიყევით ბატონო, იგივე როგორ ლაპარაკობთ. იგივე თავისი ძალოვანი უწყებების მეშვეობით კონკრეტულ მოსამართლეებს. რუსთავი ორია მთავარი თემა თქვენთვის. თელი აი ამ სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხი. კი ბატონო, დავბრუნდებით, თქვენ თქვით რომ ყველაფერს აკეთებს ივანიშვილი იმისთვის რომ რუსთავი ორი ჩაიგდოს ხელში. დავბრუნდებით სწორედ ამ თემით, თქვენი აზრით, რა შეიძლება მოყვეს ამას, რა გაგრძელება ქვეყანაში. რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში.